მოგესალმებით. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება გიორგი მგელაძემ მოამზადა. Ჩვენ შევისწავლეთ სამი სისხლის სამართლის საქმე, სადაც მოქალაქეები პოლიციელებს ცემასა და ნარკოტიკების ჩადებაში ამხელენ. Სამივე ფაქტი 2013 წელს მოხდა. Უფლებადამცველები ამბობენ, რომ წერილობითი მიმართვების მიუხედავად პოლიციელთა მხრიდან დანაშაულის შესაძლო ჩადენის ფაქტებზე მთავარი პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას არ იწყებენ. Სისხლის სამართლის საქმის დეტალები ნახეთ სტუდია მონიტორის ჟურნალისტურ გამოძიებაში. Თამარ ხეხელაშვილი უკვე 4 თვეა გორის რაიონულ სასამართლოში პერიოდულად მიდის. Სასამართლო მისი 30 წლის შვილის საქმეს იხილავს. David Xexelashvili's prokuratura 1 kilomde marihuanis shezena shenakhvas edaveba. Mistvis tsardgenili mukhli 7-dan 14 tslamde patimrobas ithvalistsineps. Politsiis da prokuraturis versiit 2013 tslis 20 agvistos ghamit 23 saatze Goris sammartvelos inspektor gamomdziebelma operativuli informatsia miigo. Rom Gorshi, combinatis dasakhlebashi gadaadgildeboda mokhalake David Xexelashvili, romelsats tan marihuana khonda. Sakmis masalebis mikhedvit informatsiis migebidan ramdenime tsutshi, operativuli jgupi sheikna. Politsielebma Xexelashvili daakaves. Politsiis versiit, mas tan aghmuachnda polietilenis parki. Sadat 935 grami marihuana iqo. Xexelashvilma gamomdziebels aghiarebiti chveneba mistsa. Misi chveneba moqme dakitkhulma politsielebmats gaamqares. Gamomdziebis versiit Xexelashvilma daudgenel drosa da adgilas moipova 1 kilomde nedli marihuana. Shemdeg marihuana moixmara da parkit khelshi, kuchashi gadaadgilebisas daakaves. Goris sasamartlom Xexelashvils 2 tviani tsinastari patimroba sheuparda. Prokuraturisgan განსხვავებული ვერსია აქვს ხეხელაშვილების ოჯახს. Ამბობენ, რომ 2013 წლის 20 აგვისტოს ხეხელაშვილის დაკავების დღეს, დაპატიმრებამდე რამდენიმე საათით ადრე, დავით ხეხელაშვილი პოლიციელებმა სახლიდან წაიყვანეს. Პოლიციის მანქანით გორის ქუჩებში ატარეს, შემდეგ კი აიძულეს, ეღიარებინა თითქოს მარიხუანა ჰქონდა. Პოლიცია სახლში იმ დღეს თამარ ხეხელაშვილმა გამოიძახა. Შვილი დამხვდა თურალი. Sadgat dalia etqoba bijebtan da movida sakhshi turali uke agresiuli iqo da miqo chubiu damjirda politsiis dakhmareba dauzaxe patruli mezoblis telefonze igi totakshi meore otakshi sadats chemi shvili zdinavs ika politsia dakitkha amasats khoda tsotakhnis shemdeg tsaiqvanes ar dabrunda zalyan tsodat gakhvde ghame politsielebi Xexelashvili sakhlidan tsaqvanas uarqopen თუმცა საწინააღმდეგო საცხადებენ მეზობლები. Ხეხელაშვილის რამდენიმე მეზობელი ჩვენთან ღია და ფარულ ჩანაწერებში ადასტურებენ, რომ იმ დღეს ოჯახური დავის დასაშოშმინებლად მოსულმა პოლიციელებმა ნასვამ მდგომარეობაში მყოფი დავით ხეხელაშვილი პოლიციის მანქანაში ჩასვეს და წაიყვანეს. ხმაური რო შემომეს, მაინ როგორც ეხლა გავაღიკარები, მაშინაც ეგრე გავაღდა და ვინახე რომ აი ეგ იყვნენ და მიყავდა და ხახე და რაღაცა არ დამინახე. Პოლიციელები იყვნენ. Პოლიციის ფორმა ეცვა. Ჩადდია პოლიციის ფორმა ეცვა, სხვა არაფერი დამინახე. ეს აქედან რომ გაიყვანეს და აქედან. დავინახეთ რომ იმას. მოვიდა ჩასვეს მანქანაში და წაიყვანეს. მალევე წაიყვანეს რომ მოვიდა პოლიცია. Მოვიდა ხანი იყო სიგარეთი ხა ის. სიგარეთს ჩაწეული და წაიყვანეს. ვინ წაიყვანა? პოლიცია. პოლიციამ წაიყვანა? სახლიდან წაიყვანეს. სისხლის სამართლის საქმის მასალებში არ დევს, თუმცა ადვოკატმა მოიძია პოლიციელების მიერ ხეხელაშვილის სახლში შედგენილი გამოკითხვის ოქმები, რომლითაც დასტურდება, რომ 20 აგვისტოს მართლაც იყვნენ პოლიციელები ხეხელაშვილებთან და ოჯახურ კონფლიქტთან დაკავშირებით დედაშვილი გამოკითხეს. სასამართლოში ეს გამომძიებელმას დაადასტურა, თუმცა პოლიციელების მიერ ხეხელაშვილის სახლიდან წაყვანა უარყო. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, უნივერსიტეტის გამომძიებელმა ამას მოახდინა გამო. და არ წამოიყვანა დავით ხეხელაშვილი ამან. დავით ხეხელაშვილი გორში, თიანეთის გზატკეცილზე მდებარე ერთ-ერთ კორპუსში, მშობლებთან ერთად ცხოვრობდა. რამდენიმე წელი თავდაცვის სამინისტროს კონტრაქტორი იყო.
2013 წლის დასაწყისში კონტრაქტი თვითნებურად დაარღვია, რისთვისაც გაასამართლეს და პირობითი სასჯელი შეუფარდეს. ადვოკატი მიიჩნევს, რომ პოლიცია ხეხელაშვილის სახლიდან წაყვანის ფაქტს იმიტომ მალავს, რომ ეს გამოძიების ვერსია საეჭვოს ხდის. ადვოკატი იძულებაზე საუბრობს. იქ ესაუბრებოდნენ რამოდენიმე ხანი და საუბრიშნი არც იყო ასეთ, იცი რომ შენ პირობითი გაქვს და თუ არ ითანამშრომლებ გამოძიებასთან და იმ დანაშაულების თაობაზე ინფორმაციას არ მოგვაწვდ, რომელიც შენს უბანში ცხიმალის გზატკეცილზე ხდება და ამ საბოლოო ჯამში მიაღწიეს მათ იმას, ამ ყველაფრით მიაღწიეს იმას, რომ დავით ხეხილაშვილი დაითანხმეს, რომ მოიტანნენ პოლიციის თანამშრომლები ნარკოტიკულ საშუალებას, დავით ხეხილაშვილი უბრალოდ ითხოვდა, რომ ის ნარკოტიკულ საშუალება არის ჩემი. გამოძიების მასალებში რამდენიმე საეჭო დეტალია. მაგალითად, ხეხელაშვილის პირველ აღიარებით ჩვენებაში აღნიშნულია, რომ დაკავებამდე ცოტა ხნით ადრე მან მარიხუანა მოიხმარა. ნიშანდობლივია ის, რომ დაკავებიდან ერთ საათში ჩატარებულმა ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ხეხელაშვილი არანაირი ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ არ იყო, რაც ექსპერტმა სასამართლო პროცესზეც დაადასტურა. ხეხელაშვილის ადვოკატი ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს მარიხუანა პოლიციელებმა ამ ადგილას პოლიციის სამმართველოს წინ გადასცეს, სადაც ხეხელაშვილი რამდენიმე საათის განმავლობაში პოლიციის მანქანაში ყავდა და მის დაყოლიებას ცდილობდნენ. ტერიტორია შენობაზე დამონტაჟებული ვიდეოკამერები იღებს, სადაც დაფიქსირებული უნდა ყოფილიყო დაკავებამდე ხეხელაშვილის და პოლიციელების რამდენიმე საათიანი ერთად ყოფნა. კამერების ჩანაწერი ადვოკატმა შინაგან საქმეთა სამინისტროდან ხეხელაშვილის დაკავებიდან ორ კვირაში გამოითხოვა. და ვთხოვეთ ამ ჩანაწერების ამოღება. და ვითხოვეთ ან სასწრაფოდ ამის გაკეთება, იმიტომ რომ ეს იყო მნიშვნელოვანი საქმის ობიექტი ჭეშმარიტების დადგენის მიზნით. ადვოკატმა შინაგან საქმეთა სამინისტროდან ორი წერილი მიიღო. სამინისტროს ადმინისტრაციამ 6 სექტემბერს მიწერა, რომ ჩანაწერები უკვე აღარ ინახებოდა. ოპერატიულ ტექნიკური დეპარტამენტის 9 სექტემბრის წერილში კი ადვოკატს ჩანაწერების მისაწოდებლად თხოვენ და აკონკრეტოს, რომელი კამერის ჩანაწერი ჭირდება. ადვოკატმა დააკონკრეტა, თუმცა ჩანაწერები არ მიაწოდეს. ანუ 9 სექტემბრის დათარიღებული მოწერილობა არის ის მოწერილობა, სადაც გთხოვენ დასუსტებას, ასე ვთქვათ, იმ ვიდეო კამერის ჩანაწერის, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, და 6 სექტემბრი დათარიღებული, ასე ვთქვათ, წერილი მოგდო შინაგან საქმეთა სამინისტროდან, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისმგებელი პირი წერს, რომ ასეთი ინფორმაცია არ არსებობს. ერთის მხრივ სამინისტრო გვეუბნება 9 სექტემბერს, რომ ოპერატიული ინფორმაციის თან სამეთვალყურეო ვიდეო კამერის ჩანაწერებიდან დაკავშირებით დაუზუსტოთ ინფორმაცია, ხოლო 6 სექტემბერს მოგვდის თქვათ ინფორმაცია, რომ ასეთი ინფორმაცია უბრალოდ არ არსებობს. დამატებითი მტკიცებულებებით გამოძიება არ დაინტერესდა. საქმის მასალების მიხედვით სამართალდამცავებს ვიდეო ჩანაწერების მოპოვება არ უცდია. გამოძიებას არც მეზობლები ან სხვა დამატებითი მოწმეები არ დაუკითხავს. ხეხელაშვილის წინააღმდეგ წაყენებული ბრალი მის აღიარებით უკვე გადათქმულ ჩვენებას და პოლიციელების მონათხრობს ეყრდნობა. ხეხელაშვილის საწინააღმდეგო ჩვენება სამმა პოლიციელმა მისცა. სამივე ჩვენება ერთმანეთს წვეთი წყალივით ჰგავს. მაგალითად, პოლიციელები ერთნაირად ყვებიან შემდეგ ფაქტს. დავით ხეხელაშვილს განემარტა მისი როგორც ბრალდებულის უფლებები, რის შემდეგაც ჩაუტარეთ პირადი ჩხრეკა. ჩხრეკისას ამოღებულ იქნა მის მიერ ხელში დაჭერილი პოლიეთილენის პარკში გახოული მძაფრი სუნის მქონე მწვანე ბალახეული მასა. სხვა რაიმე ჩხრეკისას ამოღებული არ ყოფილა. აქვე მოგახსენებთ, რომ დავით ხეხელაშვილი დაკავების მომენტში იმყოფებოდა არაფხიზელ მდგომარეობაში და მან გითხრა, რომ იყო ნარკოტიკული საშუალების მარიხუანის ზემოქმედების ქვეშ. ჩვენებებში ბეჭდვისას დაშვებული ხარვეზებიც კი ერთნაირია. სამივე მათგანში რამდენიმე სიტყვა იდენტური შეცდომებითაა დაბეჭდილი. მაგალითად, სამივე ჩვენებაში სიტყვა დროს ნაცვლად დსროს წერია. მოგახსენებთ ნაცვლად მოგახესნებთ. დალუქულის ნაცვლად დაუქული. რაც ტოვებს დაბეჭდილებას, რომ ჩვენებები დაკოპირებულია. ამის შესახებ გამომძიებელ შეკითხვა ადვოკატმა დაუსვა. მოგახსენებთ ახლა ელექტრონული გამომძიება და შესაძლებელი ყოფილიყო შეიძლება მოვიყო მექანიკური შეცნობა, თქვა მაგალითად ასოთუ აპლია. სამივე მაგალითად ერთ სიტყვაში სამივე შეიძლება. გამომძიებლის დაკითხვაში პროკურორიც ჩაერთო და ადვოკატის კითხვები გააპროტესტა.
Ხეხელაშვილი სასამართლო სამითვეა იმართება. მისთვის წაყენებული მუხლი 14 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Საქმეში არსებულ კითხვებზე პასუხის გაცემა ჩვენ სახელმწიფო ბრალდებელს თხოვეთ. Პროკურორმა ია მეფარიშვილმა კითხვებზე არ გვიპასუხა. Ინფორმაციისთვის მიმართა ჩვენი სამსახურის პირველი. Არ თქვენი ყავით უშუალოდ პროკურორი პირველივე პროცესიდან. Სულ ორ კითხვაზე. ეს სამსახურის მიმართა. დავით ხეხელაშვილის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. მისი ხელმძღვანელი ამბობს, რომ წინა ხელისუფლების დროს დამკვიდრებული ცუდი პრაქტიკა ისევ გრძელდება. Ამ შემთხვევაშიც ჩვენი მიმართვის მიუხედავად გამოძიება იმ პოლიციელთა მიმართ არ დაწყებულა. Როცა კანონი მოქმედებს მთელი სიმკაცრით რიგითი მოქალაქესთან მიმართებაში და უმოქმედოა იგივე დარღვას, ან უფრო მძიმე დარღვას, თუ სამართალდამცავი ჩადის, თუ ამის წინააღმდეგ სასწრაფო ზომები არ იქნება გადადგმული, მაშინ ეს რამოდენიმე საქმეში გამოვლენილი ამბავი უკვე გადაიზრდება დიდ ტენდენციაში. Გარდა გორი საქმისა იყო ასევე რუსთავის საქმე, რაზეც აიამ და კონსტიტუცია 52 მუხლმა ერთობლივი პრესის კონფერენცია გამართეს. რუსთავის ფაქტი, რომელზეც საიას ხელმძღვანელი საუბრობს, 2013 წლის 27 ოქტომბერს მოხდა. საპრეზიდენტო არჩევნების დღეს ერთ-ერთ ოჯახში ყოფნისას კონფლიქტი რუსთავის პოლიციის უფროსის მოადგილე ზალ ადამიას და რუსთაველ ახალგაზრდას ვასილ ლომსაძეს შორის დაიწყო და პოლიციელის მანქანაში გაგრძელდა. მანქანა მიჩერდება გვერდზე, რა. ფანჯარა ჩამოუწია, ჩემინა სადღაც 2 მეტრში და მეუბნე ბიჭო, აზევითრობებს ლაპარაკობდი და ტლიკინებდი. მოდი დაჯექი ერთი მანქანაშიო და დავილაპარაკოთ ერთი, რა. რაზეც მე ვჯდები ეს ადამიანი, დავინახე ის ადამიანი იყო, კარებს ვაღებ, ჯდები მანქანაში და ეგრევე ისე რა ქვია, სიტყვიერ შეურაცხყოფ ფაზე გადმოდის და მეთქი რატო და აი ამ სიტყვიერ შეურაცხყოფიდან აღარ მათქმევინებს არაფერს, გადმოდის უკვე ფიზიკურ შეურაცხყოფ ფაზე, რაციას მიტყავს, შემდეგ იღებს იმას იარაღს, აი ეს ისე რა, ეს ქვევიდან ამომარტყა, ეს კბილია, პირში უნდა და რა კბილი გამიტეხა. ზალ ადამია 10 წელზე მეტია პოლიციაში მუშაობს. ის 2006 წლიდან რუსთავის კრიმინალური პოლიციის უფროსი და სამართველოს უფროსის მოადგილე იყო. და ხანდაზმულებაც როგორც ლომსაძე დღეს პოლიციელზე თავდასხმაშია ბრალდებული. საქმეში დაზარალებულად პოლიციელი ადამია მიიჩნიეს. ოფიციალური ვერსიით რუსთავის პოლიციის უფროსის მოადგილეს ზალ ადამიას საერთო ნაცნობის ოჯახში ნასამართლები პრობაციონერი ვასილ ლომსაძე შეხვდა და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. პოლიციელის ვერსიით ის კონფლიქტს გაერიდა და კორპუსის ეზოში ჩავიდა. თუმცა მას ლომსაძე გამოეკიდა და დაიწყო პოლიციელების მისამართი დგინება. უთხრა, რომ ყველანი მოსაკლავები არიან და სიამოვნებით დახოცავდა მათ. ადამიანის ჩვენებით მან ლომსაძის დაწყლარებას სცადა და საკუთარი ავტომანქანით სახლში წაყვანაც შესთავაზა. ლომსაძე მანქანაში ჩაუჯდა, მოულოდნელად თავს დაესხა და იარაღის წართმევა დაუპირა. ამის შემდეგ პოლიციელმა მას რამდენჯერმე დაარტყა. დამხმარე ძალა გამოიძახა და ლომსაძე დააპატიმრეს. დამკავებელი პოლიციელების ჩვენებებით ლომსაძე დაკავებისას წაიქცა, რა დროსაც მიიღო დაზიანება და ცხვირიდან წამოვიდა სისხლი. პოლიციელები აცხადებენ, რომ ლომსაძე დაკავებისას აგრესიული იყო და მათ აგინებდა. გამოძიების ინფორმაციით პოლიციელმა ადამიანს მსუბუქი დაზიანებებიც მიიღო. ვასილ ლომსაძეს პოლიციელზე თავდასხმისთვის 7 წლამდე პატიმრობა ელის. მის საქმეს რუსთავის სასამართლო იხილავს. ლომსაძე ოჯახთან ერთად რუსთავში ცხოვრობს. 2013 წლის გაზაფხულზე რესტორანში მომხდარი ინციდენტისთვის გაასამართლეს და პირობითი სასჯელი შეუფარდეს. ზალ ადამიასთან ჩხუბის შესახებ პოლიციისგან რადიკალურად განსხვავებულ ვერსიას ყვება. ამბობს, რომ ჯერ ადამიანს ცემა, შემდეგ კი მის დასაკავებლად გამოძახებული პოლიციელები გაუსწორდნენ. დამიზახეს სუფრაზე, სადაც სვავდნენ კონიაკებს. და იყვნენ ახლა ნასვამები იყვნენ ახლა. დაახლოებით 20 წუთის შემდეგ ჩემიდან 6-4 მეტრში გასასვლელში 3 მეტრში რა, გასასვლელში ოთახიდან ეს ზალ ადამიანი ჩემთვის უცნობი მაგ დროისათვის პირი დგება
ეძახი სამირან გამყრელიძეს. Anu ise saubreba, rom me mesmis es saubari, da, ro es momitrio es probacionerio, da, isau, ra rashim chirdebo da akrom momitrio da momiqvaneo da iso da. Sitqvi ari sheuraqopa ra, anu gineba. Gris shemdegarats chemidanats igive sapasukho is iko, ro magan me utkhari, ristun meublevi am sitqvebs da pasukhs aramtsebs da gadmodis pirdapir sitqvi ari sheuraqopas da ase. Cam am trăit suprazită. Am ieșit de titon, tu gadis, caret. Lomsa disversit, am ieșit de mohta polițielis mancanași, cu care se mută acțeri lici hubi. Lomsa de oebarom nacemi, tasis hliane buli, polițiel ma cucea și datova. S-a dat și am trăit ma gamulel ma ucnob ma miheda. Is gamuleli Gheorghi Cocoșașvilia. Romelit შემთხვევის ადგილის სიახლოვეს კორპუსში ცხოვრობს. Ხოხოჩაშვილი ჩვენებაში ყვება რომ ქუჩაში შეხვდა ნაცემი უცნობი ახალგაზრდა, რომელსაც სახიდან სისხლის დიოდა და ახლობლის ბინაში სისხლის მოსაწმენდად აბაზანაში შეიყვანა. ხოხოჩაშვილი ამას ჩვენთან სატელეფონო საუბარში ადასტურებს. Რო შემოედი უმაში, ყვილის ხალხი გაიგე. Uvași vizi, ჩამოვედი სასიროვედი ჩამოვედი ეს ვიხელები შეგვიღრენეთი და ეს ყველაზე გაიხეთში და ნაცემი ყო ქუჩაში აბა აბა ნაცემი რო ყოფილიყო ხოლმე წავიყვანე შეადიოდა სისხლი წავიყვანე სასში ბინაში სადაც ყოყოჩაშვილმა ლომსაძე მიიყვანა რამდენიმე ახალგაზრდა იმყოფებოდა ახალგაზრდები ყვებიან რომ სისხლიანი სახის მოწესრიგების შემდეგ ლომსაძე სადარბაზოში გავიდა სადაც ის ათამდე პოლიციელმა დააპატიმრა. თვითმხილველები ამბობენ რომ პოლიციელებმა ლომსაძეს ჯერ სადარბაზოში დაუწყეს ცემა, შემდეგ კი ეზოში გააგრძელეს. მათი გამოკითხვის ოქმების და ჩვენებების მიხედვით, ძირს დაგდებულ ლომსაძეს რამდენიმე პოლიციელი ხელფეხს ურტყამდა. თვითმხილველების ნაწილთან გასაუბრება ჩვენ შევძელით. თუმცა მათი მხოლოდ ფარული ჩაწერა მოახერხეთ. შემოწინე ხოაზღა ფორმიანები ზოგი ნახევარი ფორმაში არ იყო გრაჟდანები თიყვნენ. მოდი აქ შენი დედა გაუბშვის რა გეგამას. დაარტყეს. ეგრე ხელი დავალო მოდი აქ შენი დედა დაადეს ეგრე. დაადეს თუ რამას დაუბშვის რა. გრაჟდანები შემოვიდა ერთ პოლიციის უბროსი. მოვიდა და თქვენი საქმე რა თქვენ შედით სახლში ეს გრუბად რა დაგვიყვირა. მე შევდივარ ჩვენი საქმის უარ არის შევდივარ თქვი რა სვიზონ. ბალკონზე გამოვედით და რომ მეთქი ყველა შევხედა რა მეთქი მე უშველოს რა ვინ უშველოს თუ გადაკეთა საქმე იქიდან პოლიციამ გადაკეთა. Dacă ჩვენ unii sunt mascoreuri, le sezon și arușuri, nu-i do. Mă cred să mă și, da, ai cu ales. Sică ezuși ce mă, nu-i. Ha, tot mă zic la gălebi are cu, da. Rați mi-a dat uina, da, și tu și eu, uite, morbă, nu morbă, nu-i, da. Ai mache de întocmai pormiani, nahevari, tot am metit pormiani biți, nu-i. Pormiți gare și este o tricați mea una, hilișa, dar ce sucore poliții, s-ar trebui cu uina, cu urtică biți, poliții, da. Gavar Giovatiero. Ideea ერთი თვითმხილველი ინციდენტს აივნიდან უყურებდა. Ამბობს რომ ცემის ფაქტი მანაც დაინახა. იმ აივნიდან რომ გამოვიხედე, მე დავინახე სადღაცა ერთი 10-15 კაცს. ზოგი გრაჟდანებით იყო ჩოლებული და საცმელები, ზოგი კიდე ფორმა უკან პოლიცია ეწერა. მოდია აქ რა და გამოათრიეს ეს. ხო და ანუ აი მანქანა სადაც არის, არის რაღაც გამოათრიეს და დაუწყეს ცემა რა ამას და დარტყმა მაგისტვის დაინახე? კი. და ფორმიანებმა დაარტყეს უფორმოებმა? თუ ბევრი ურტყავდა თუ როგორ? ანუ ის ხო რა ურტყავდნენ, რამოდენიმე კაცი ურტყავდა და მაგას უკვე აღარ დავაკვირდი და ანუ იმას ხედავ რა. მარტო ეგ დავინახე რომ ურტყავდნენ ისინი. ჩვენებაში წერთ რომ ანუ დაინახეთ რომ პოლიციელებმა წაიყვანეს და წაყვანის დროს ცემდნენ, ასე იყო? Ei bine, o să ne la vară să vă ne să ne trei cu noi, vina cine ne dați cine. Forme și cu noi da. Form poliției forme și cu noi. Oh, ei bine. Hai să vedem ce le tabla e de la unii da Michele sau da. Era Michele ce e gabi, eu am gabi și la mulți noi sunt. Poliția asta ne dă fixire trum poliției mă SMS. Ei au cine vreți? Au cine? Ei au ați cu, ho, nu are vise am cine da. Și gămiți de gri, dămiți de unecă. მე რაღაც მაგისარმეში მიეგდი. თვითმხილველების მონათხრობის მიხედვით ლომსაძისთვის პოლიციელებს დაკავებისას უფლებები არ განუმარტავთ. რაც რუსთავის სასამართლოს მოსამართლე მაკაგველესიანმა
canonis darghevat miichnia da prokuraturis motkhovnis miuxedavat lomsadzes tsinastari patimroba ar sheuparda sasamartlos darbazidan gamoshvebul lomsadzes ojakhis tsevrebma fotoebi gadauges sadats misi dazianebebia aghbechdili ideu karki gantavisufla იმიტომ რომ ეს ისეთ მდგომარეობაში იყო იმ პერიოდში რომ მრავალი მოტეხილობები ჰქონდა ტვინი შერყევა ჰქონდა ძალიან ბევრი მკურნალობა დასჭირდა და დღესაც ორი ოპერაცია გასაკეთებელი და კიდე მკურნალობს და კიდევ აქვს ძალიან აქვს ჯანმრთელობა დაზიანებული ოჯახმა დაკავებაში მონაწილე 10-მდე პოლიციელის დასჯის მოთხოვნით მთავარ პროკურატურას მიმართა მიუხედავად იმისა რომ შეტანილი იქნა არაერთი წერილი ფაქტობრივად ჩემი დაცვის ყოფი არავის არ დაუბარებია თუ გამოძიება ობიექტურად ჩატარდა რა თქმა უნდა ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტთან დაკავშირებით უნდა გამოძიება დაიწყოს და უნდა მიეცეს ის თანამშრომელი პასუხისგებაში რომელმაც გადაამეტა თავის უფლებამოსილებას გამოძიებამ ადვოკატის შუამდგომლობის შემდეგ დაკითხა ლომსაძის დაკავების თვითმხილველები მათმა ნაწილმა პოლიციაშიც განაცხადეს, რომ ნაცემი ლომსაძე კორპუსის ადარბაზოდან 10-მდე პოლიციელმა გაიყვანა და ეზოში ცემა. გარდა მოწმეების ჩვენებებისა ლომსაძის დაზიანებების შესახებ, დამოუკიდებელი ექსპერტიზის ცენტრის ვექტორის დასკვნაშიც არის საუბარი. ექსპერტთა ჯგუფი ლომსაძის ოჯახმა დაიქირავა. ამ პიროვნებას აქვს ქალას ფუძის მოტეხილობა, კონდა ცხვირისძვლების ფრაგმენტული მოტეხილობა და საკმაოდ დიდი რაოდენობის გარეგულად არსებული დაზიანებების სახის მიდამოში რბილის ქსოვილების შეშუპების ასიმეტრიის ჩვენ მას სხეულის დაზიანების ხარისხი განუსაზღვრეთ როგორც მძიმე სიცოცხლისათვის სახიფათო ეს ტრავმა მიყენებულია მკვრივ ბლაგვის საგნების არაერთჯერადი მოქმედებით კრივი ბლაგვის საგანი შეიძლება იყოს ადამიანის მუშტი, ფეხსაცმლით შემოსილი ფეხი, ხელკეტი და ნებისმიერი სხვა საგანი. ლომსაძის მიერ პოლიციელზე თავდასხმის ბრალდება, მხოლოდ დაზარალებული პოლიციელი ზაალ ადამიანს და მისი რამდენიმე კოლეგის ჩვენებას ეყრდნობა. თუმცა პოლიციელების მონათხრობი იურისტებში ეჭვს იწვევს, რადგან ჩვენებები ერთნაირია. რუსთავის პოლიციელების დაკითხვის ოქმები სიტყვასიტყვით იდენტურია. ჩვენებების საეჭო მსგავსება მოსამართლე მაკაგველესიანმა ლომსაძისთვის გირაოს შეფარდების დროს გამოცემულ განჩინებაშიც აღნიშნა. მე თვითონ წავიკითხე ეს ჩვენებები, როცა ორი მოწმე პოლიციელი ორი ამბობს და აძლევს ზუსტად ერთი და იგივე ჩვენებას. თავისი წერტიმძიმებით, თავისი გრამატიკული შეცდომებით, ცხადია, არ შეიძლება რომ ორმა ადამიანმა აბსოლუტურად იდენტური ჩვენება მისცეს და ესეც აღძრავს კითხვის ნიშნებს და არა მხოლოდ ჩვენთვის ორი სხვადასხვა პოლიციელის ჩვენებაში ერთნაირად შეცდომით წერია რამდენიმე სიტყვა მაგალითად სიტყვა მოქალაქეს ნაცვლად წერია მოქალაქე გასასვლელის ნაცვლად გასაგვლელი შეავსოთ ნაცვლად შავსო აი ამ ვითარებაში როცა ამ ადამიანმა ასეთი მძიმე დაზიანებები მიიღო მოლოდინი ჩდება იმისა, რომ დაიწყოს გამოძიება იმ პოლიციელთან მიმართ, ვისზეც საუბრობენ ამ ფაქტის უშუალოდ თვითმხილველი ადამიანები და არა ერთი. მაგრამ ამ მოლოდინის მიუხედავად სხვა შედეგს ვაწყდებით. შედეგი არის ის, რომ თავად ამ ადამიანის მიმართ დაიწყოს გამოძიება. ანუ რომელიც მსხვერპლად უნდა დაზარალებულად უნდა ყოფილიყო ცნობილი აღმოჩნდა ბრალდებულის კამზე, ხოლო სავარაუდო ვინც უნდა ყოფილიყო ბრალდებული, ის აღმოჩნდა მსხვერპლის კამზე. და ეს არის სწორედ ის მავნე ამბავი და მავნე პრაქტიკის გაგრძელება, რასაც ჰქონდა ადგილი. საქმე სადაც ვასილ ლომსაძე ბრალდებულია, პოლიციელი ადამიანი დაზარალებული, რუსთავის სასამართლომ უნდა განიხილოს. თუმცა განხილვის დაწყება პროკურატურის მოთხოვნით გადაიდო. ჩვენ რუსთავის პოლიციის კიდევ ერთი საქმე მოვიძიეთ, სადაც ზაალ ადამია ფიგურირებს. რუსთავის პოლიციას ნარკოტიკის ჩადების გზით კანონდარღვევის ინსცენირებაში ადანაშაულებენ. 2013 წლის აპრილში პალიტრა TV-მ სიუჟეტი მოამზადა და კვირის პალიტრაში სტატიაც გამოქვეყნდა, სადაც მოქალაქეები მამედოვი და ხვედელიძე
ზაალ ადამიანს და რუსთავის პოლიციის რამდენიმე თანამშრომელს ნარკოტიკის ჩადებაში ადანაშაულებდნენ. დაკავება და ნარკოტიკის ამოღება 2013 წლის 1 აპრილს მოხდა. სისხლის სამართლის საქმის მასალების მიხედვით, ერთ-ერთმა მოწმემ გამომძიებელს ჩვენებაში განუცხადა, რომ მამედოვს ნარკოტიკი პოლიციელებმა ჩაუდეს. ორივე დაპატიმრებული გამართლდა. პროკურატურა მათ ნარკოტიკის შეძენა შენახვა ვერ დაუმტკიცა და ისინი გაათავისუფლეს. ილგარ მამედოვმა, რომელიც წარსულში ნარკოტიკული დანაშაულისთვის იყო ნასამართლევი, 2013 წლის აპრილში მთავარ პროკურატურას, პრემიერ ივანიშვილს, შინაგან საქმეთა მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს წერილი მიწერა. წერდა, რომ ამჯერად უდანაშაულო იყო, ზაალ ადამიანს და რუსთავის პოლიციის თანამშრომელთა ნაწილს კი კანონდარღვევასა და ნარკოტიკის ჩადებაში ადანაშაულებდა. წერილის გაგზავნიდან 9 თვე გავიდა, თუმცა მთავარ პროკურატურას ამ ფაქტზე გამოძიება დღემდე არ დაუწყია. ჩვენს მიერ მოძიებული ინფორმაციით, ზაალ ადამიან რუსთავის პოლიციაში აღარ მუშაობს. ის 2014 წლის იანვრიდან სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში დაინიშნა, რაც სამინისტროში ოფიციალურად დაგვიდასტურეს. ჩვენ ზაალ ადამიანს კომენტარისთვის დაუკავშირდით. ის გადანაშაულებს თქვენ ცემაში, რომ ცემეთ. და მართლა იყო ეს ფაქტი? არ ყოფილი ეგეთი ფაქტი და სასამართლო მიმდინარეობს და ის ყველაფერი გაიწეოდა. და ილგარ მამედოვი ამბობს, რომ თქვენ ჩაუდეთ მას ნარკოტიკული საშუალება და ამაზე რას ეტყვით? გორში მარიხუანისთვის დაპატიმრებული დავით ხეხელაშვილის, პოლიციელების მიერ რუსთავში დაპატიმრებული ვასილ ლომსაძის და ნარკოტიკების შენახვის ბრალდებით დაკავებული მამედოვის შესახებ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურას წერილობით მიმართეთ. კითხეთ, მოხდა თუ არა ჩამოთვლილი პირების მიერ მათთვის გაგზავნილ წერილებზე რეაგირება და პოლიციელთა შესაძლო დანაშაულის ჩადენის ფაქტების გამოძიება და ვინმეს დასჯა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ წერილებზე არ გვიპასუხა. მთავარი პროკურატურის მიერ გამოგზავნილი პასუხებით ჩანს, რომ პოლიციელთა შესაძლო დანაშაულის ფაქტებზე გამოძიება მთავარ პროკურატურას არ დაუწყია. სამართალდამცა ორგანოებს არ აქვთ ალტერნატივა დაიწყონ თუ არა გამოძიება. ეს არის მათი კანონით განსაზღვრული პირდაპირი ვალდებულება, რომ გამოძიება დაწყებულ იქნეს. ანუ ეს არ არის გემოვნების საკითხი, ეს არ არის დამაჯერებლობასთან დაკავშირებული საკითხი, რომ აი ჩვენ არ გვჯერა, რომ ეს რაღაც მოხდებოდა და ამიტომ არ დავიწყებდი გამოძიებას. და ეს არ არის სამართალდამცავი ორგანოების დისკრეცია, ანუ უფლებამოსილება დაიწყონ თუ არ დაიწყონ. ეს არის მათი ვალდებულება. ამ ვალდებულების დაცვა რიგ შემთხვევაში არ ხდება ხოლმე. ზემოთმოთხრობილი სამი საქმიდან ორს სასამართლო იხილავს. უკვე მოსამართლეებზია დამოკიდებული ბრალდების მონათხრობს მიიჩნევს სარწმუნოდ თუ განსასჯელებისას.